გამარჯობა, მეგობრებო. დღეს ჩვენ თამაშობთ Minecraft-ს, Survivor-ს, რა თქმა უნდა. ამის IP-ს დავტოვებ იმეებში, წერილებში, კომენტარებში, პირიქით. მამ ლურჯად როგორ განაცდეს, აი ესა ვიცი, ესა პრობლემა. კარგი. ჩემი მოგობრებო, მე მაგ ძალიან ბევრი სერვერ მაქვს სანდოში ჩატრილი. მიდი არ გამომივიდა. ხო ვიცი. 2-დემასტერ, ხო? ბაკაი ტოპა მიქენი სახლის დაწყობას ერთხელ. საჩემ როკაი იქნება თუ მიწის ქვეშა უწყობდით ერთ-ერთ სახლს. ოღონდ სიგეს პრივატის გარშე სახლი? კია. მე წაპრივატეთ, მაგრამ გრიფერობასაც გვაპირებდი. ისე ჩემო დაწერთ კომენტარში. გრიფერობა გავაკეთო თუ არა? ისე ერთხელ ბანი მიიღე ამის გამო. გრიფერობას არ ვაპირებდი უბრალოდ. ერთი ბიჭი ნივთებს მოკეთე მაძლევდა. და ეს ნივთები რომ ავიღე ამის გამო ბანი. 20 საათი. რაც რუსად ეწერა, რა თქმა უნდა, იქ რუსი იყო, მათ. ვაი. ვაუ, კოსმოს. გაჩემო, მომდ დავწოთ ახლა სახლის აშენება, RTP-ებს ვიზამ ვიპოვე რამე კაფე ადგილს წყლის ქვეშ. კაია. უთამა პოლიზანტება ვისწავლეთ. ხო, ესე იწერება. ფაი უკა 34 ანუ სახელი და ის რამდენი ფულის გაქვს და რს აწერთ აუ რი უნდა დააჭირო თუ რს არის ამთ მაშინ ვერ მისცემ თუ რს დააწერ მაშინ კი სამაგე ქართულ გლობალ შეიძლება ვნახოთ ვაი აჰა მაგარი ტირე მაგარია. რაო. ყველაზე მაგარია ნა. მან და ხალხი ბალკონში ჩემდა და გუგასია თქონდა. გუკა. გუკა საერთ ჩართული და გუკა ესე თავი უძებს კომპიუტერზე ჩემი მეგობრებო და დავიღალე. ლოლ. მოწყვის ხუშხარა ვთქვით. ესე ჩემ მოგონ დაწერთ კომენტარებში. შეგძია ეს პრეზიდენტებს უცებეთ ჩვენით. დე. კარგად შეხედეთ, არ ვიცი სად წერია ჩემ მოგონ, მე აზეს კი არ ვარ. ალბათ უკვე შემდე ინახეთ თუ რამე დაასწობეთ. ჩემ მეგობრებო დაწერთ კომენტარებში. აქ ავიწყოთ ეს სახლი თუ სადმე სხვაგან. ისე რაღაც თემი. და ერთები რა თქმა უნდა ჩემ მეგობრებო, იმდო მეგეთი ხე აღარ მაქვს. აა. კაი გუგა, ой. ეს არც თუ დაგაკეთებული. ნახე, აი ეს ორი აი სასწორად, აი ესეც არასწორად. აი ეს ორი არასწორად. ო, კაი, მე შეიძლება გავუკეთა. გავუკეთა. ლოგინი ვიდეო. ო, ეს კაი. RTP კიდე. მე. ა ზომები არ დადიან და. ო. არა, ხმალი მაინც გინდა. ხმალი უცე მოკოდა რიცხოს. ორი ახლა დიდი მოქმედება. დაგჭირდება. მოდი. კაჩემ რომ მოდი ახლა გავიკეთოთ ეს ბურბალი. ბურბალი? აკეთე შეკეთე ბურბალი. ეს სული.
ფატავ. ხეი გახდა ბოლბოლად, მაგარია. ყველაზე მაგარი რაცა. შენ გრიფერო. გრიფერო. ეგ ამის პოზიცი წავიდეთ და ყველანი მასქენთ. ა? შეიძლება ვიღაცას მისცეს რამე და? ა, ლოლ. პოზიცი წავიდე. კაჩემ, ჩემ მეგობრებო, ხუთწუთში სამწუხარო მთავრდება ვიდეო, ვიცი ისე სათუ თითქოს არაფერი არ გაგეთებია, სიმართლე თქვა. მე მგონი ერთი წუთი და როგორ უნდა მოსო, ჩემი მეგობრო, როდესაც აი ესე ცოტა ხნით დრო. ნუ ჩემო დავსტუმრე ვიდეოს და რა. ისე ჩემ მეგობრო, ერთი რაღაც არ გითხარით. როცა ჩართათ ამ სერვერს, ხო? იქ გაჩნდება სამი ადამიანი, ერთი სურსუ წინ, ერთი გვერდზე, ერთი გვერდზე. მე ვარ, ჩვენ შევედით სურსუ წინ. ხო, შუაში წინ წავედით და პირველი ბარი ჩემი მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თამაშობთ და მაგდო. ვის დაქსერეს? ყო შენ ითამაშე? თუ პასმიზო ბატონო. კაჩემ მოდი დავსებებ და განავზოგ. იმედია ვიპოვე. გამომა. ისე ჩემ მოდი ბარი ყველა ეს აგირარი უფასო ადმინები ჩემი მეგობრებო. აი დააკვირდით, ცოტა ხანი დაგელოდებით, ან დაასტოპეთ ვიდეო საერთოდ. კაი, აგი მორჩა, აგირარი ბლოკები დამარვა და რაღაც ტენტერანი და ეგეთი რაღაცები. დაგელოდებით. არ გადმოიწერდით. ნუ გადმოიწერდით და დაასტოპეთ. ნუ წამს დავაკვირდით. გადმოიწერეთ იმედია. და აი ეს არის უკვე ID სერვერი. სათუ მაგათ პონჯარ სერვერში მივიყო. ეს უკვე მოიწაშოთ, რომ არ გამოდის ხო? კაი. პონჯარ სერია. თუნდაც გვაგი მე და გვაბუნები არ მიდიან მიხოთ. მამ ვიდეოს გაჟიათ გვაუნდა. არ ვიცი რა თქმა უნდა ვიქნები. და რაღაცა მოწეპრივი ისე ჩემ. აი ეს არის უკვე ჩემ მეგობრო ID სერვერი. კაი? ხო. პინგვინი. ისე ჩემ მეგობრებო, აუცილებლად ლაიკი დასვიცეთ ჩემ კანალში, ასევე კიდე პოდკასტკა, ასე რა თქმა უნდა, ასევე წეგდები. ნუ ხო. ჩემ მეგობრებო, აი ახლა ბარემ გაჩვენეთ, ამაშიც არა. და არც ამაში. ჩნდებით სპამში, მიდიხართ წინ. აჭერთ პირველს. დავსო, მეტი არაფერი. დავსტებ, არა, ესე უკვე შევარ. ესე ჩემ მეგობრებო, მე მთავრდება უკვე ვიდეო, მაგიტომაც რაღაც უნდა გითხრათ. დაწერეთ კომენტარებში, კიდე ერთხელ შეგახსენებთ. დაწერეთ კომენტარებში, გრიფერობა ჯობია. თუ პოვით, რა თქმა უნდა. გრიფერობა ჯობია თუ ის უბრალოდ სულ ჩოლებად ითამაშო. და ესეთ ადმინი რომ მქონდა, ეს ანკეთინგი ადმინი ვიყო. ფლაის უთხრობი მის. იტომ ეს სერვერში უკვე ბაკფლაი ჩემ მეგობრო მიხიდეს. კაჩემ მოდი დავსტუმრებ და გუკა როცაც ისე მოვა, ისე განაგცობთ. ესე მთავრდება უკვე ვიდეო. ჩემო მეგობრო გუკა მოუბრუნდა და ნახვამდი სა თქმა უნდა, ხო? ნახვამდი ჩემო. ასე დემილებავ და დავამატე დღეს. ნუ მაინც ასე ჩემო ლაიკები, იმიტომ ეს ვიდეო ბერძი წაგუშლია. ბერჯი გადავსახლდით, ბერჯი გავტეხეთ სახლი. ატყვადან არის პრივატი. ჩემო, ეხლა რაღაცას გეტყვით. დაწერეთ კომენტარებში, გრიფერობა ჯობია თუ უბრალოდ survivor-ი, ან ადმინი კეთილია.